ყურადღება, ყურადღება. Საიტი, რომელსაც დღეს ვიდეოში ხილავთ, ყველასთვის არ არის ხელმისაწვდომი. ამ საიტზე მუშაობის დასაწყებად საჭიროა ინგლისურის კარგად ცოდნა და მცირედი გამოცდილებაც. ამიტომ თუ თვლი რომ აკმაყოფილებ ამ ყველაფერს, გლიჯე ლაიქს და დავიწყოთ ვიდეო. მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ვიდეოს სათაურიდან და თამბნეილიდან შეიტყვით, დღეს ექნება საკმაოდ საინტერესო და ძალიან მაგარი საიტის მიმოხილვა და ალბათ ისიც გაიგეთ, რომ ამ საიტის საიტი ყველასთვის არ არის ხელმისაწვდომი, ნუ შესვრით ყველა შეხოთ, რეგისტრაციის ყველა გავივლით, მაგრამ მუშაობას ასე ვთქვათ ყველა ვერ შეძლებ. დაგჭირდებათ ინგლისურის საკმაოდ ნორმალურ დონეზე ცოდნა და ცირედი გამოცდილება. სტილი აქვს რიუკომისნაირი და მოდი გადავიდეთ პირდაპირ საიტზე და ვნახოთ რას გვპირდება, როგორ გვპირდება, რა სამუშაოებია და ასე შემდეგ. მოკლედ ეს არის ჩვენი საიტი, სახელად transcriptme.com და ნუ ხედავთ საიტის დიზაინს და მოდი ახლა გადავიდეთ იმაზე, თუ რა ხდება ამ საიტზე, რა უნდა გავაკეთოთ. ესე იგი გვაქვს ძირითადად ორი ვარიანტი, ეს არის რაღაც ტექსტის გადათარგმნა, translation და transcription არის რაღაც მაგალითისთვის voice-ის ტიპის აუდიო ფაილი ჩაირთვება და რასაც ამბობენ იმ ფაილში, ის უნდა დავწეროთ ჩვენ კლავიატურაზე, რა თქმა უნდა, გრამატიკულად და სტილისტურად სწორად უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. ფასებს ალბათ ყველა ხედავთ, რა საკმაოდ ნორმალური გადახდა აქვს, ანაზღაურება. Translate-ის შემთხვევაში, თარგმნის შემთხვევაში, თითო სიტყვაში ვიღებთ 10 ცენტს და transcription-ის შემთხვევაში ვიღებთ წუთში 80 ცენტს, რაც არის ძალიან მაგარი. მოკლედ ახლა ნახოთ, როგორ ხდება საიტზე რეგისტრაცია. ზედა მარჯვენა კუთხეში join as transcriptionist დავაწყობთ. გადაგვიყვანს ესეთ მენიუზე, აქ არის სხვადასხვა რევიუები, მიმოხილვები, შეფასებები და ასე შემდეგ. ერთი საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია წავიკითხე წერან, სანამ ვიდეოს ჩატარებას დავიწყებდი. ერთ-ერთი მომხმარებელი, როგორიც ვარ მაგალითად მე და როგორიც იქნებით თქვენ, ანალოგიურად ერთ-ერთმა ადამიანმა მომხმარებელმა დაიწყო ამ საიტის სარგებლობა და 6 თვეში ინდექსს მიაღწია და ისექნა, რომ დღესდღეობით არის ამ საიტის თანამშრომელი, ამ სისტემის თანამშრომელი, ასე ვთქვათ, და ტესტები უნდა დაწეროთ აქ რეგისტრაციის შემდეგ და იმ ტესტებს ასწორებს, ანუ საკმაოდ მაღლა გადადგა, ასე ვთქვათ, ნაბიჯი და რეალურად თუ კარგად ხართ ჩახედული ამ საქმეში და გამოცდილებაც გიწყობთ ხელს, თქვენ შეიძლება ანალოგიურად, ასე ვთქვათ, მიაღწიოთ პრალებში წარმატებას ამ საიტზე. რეგისტრაციისთვის დავაწყებთ join our team. აქ ალბათ ხედავთ რეგისტრაციის ფორმას, სახელი, გვარი, იმეილი, პასვორდი, პასვორდის გამეორება და PayPal-ის აკაუნტი. PayPal-ის აკაუნტი უნდა ჩაწეროთ თქვენი PayPal-ის მეილი, თანხის გატანა ხდება მხოლოდ PayPal-ზე, ამას გეტყვით, მე რო არ იყოს კითხვები, ბარათზე ვერ გავიტან, იქვე გავიტან, აქვე გავიტან, ვერ გაიტან, თორესად გარდა PayPal-ისა. მოკლედ აქ სამწუხაროდ კამერამ გვიტყუნა, მაგრამ გვაქვს მიკროფონი. შემდეგ გავუშვით ქვეყანას, ჯორჯია, როგორც ხედავთ, არის მითითებული, შემდეგ ინგლისში უნდა ერჩიოთ აუცილებლად, აქ სქესი, ქალი ხართ თუ კაცი ხართ. შემდეგ უკვე მიუთითებთ იმას, ხართ თუ არა დასაქმებული. შემდეგ რამდენხნიანი გამოცდილება გაქვთ და აი აქ უნდა მიუთითოთ ისენა, თუ რა ენაზე გნებავთ, ასე ვთქვათ, მუშაობის დაწყება, რა ენაზე გინდათ გადათარგმნოთ, რა ენაზე გინდათ, რომ ასე ვთქვათ, გაახმოვანოთ და ასე შემდეგ. შემდეგ შეიყვანთ თქვენს მობილურის ნომერს და თუ სურვილი გაქვთ, Skype-საც მიუთითებთ, დაეთანხმებით პირობებს და შეყვათ სისტემაში. მე უკვე დარეგისტრირებული ვარ და მოდი პირდაპირ შევალ და იქიდან გაჩვენებთ რაღაც რაღაცეებს. მოკლედ შევედი, ახლა ხედავთ თავარ მენიუს და აქ არის XM, ანუ გამოცდები, რაღაც გამოცდები, არ არის ხელმისაწვდომი, რაღაც არის. როგორც ხედავთ, საკმაოდ ბევრი არ არის ხელმისაწვდომი, თუმცა რაც არის, აუცილებლად უნდა გააკეთოთ ეს გამოცდები, გაიაროთ, ასე ვთქვათ. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ დაიწყებთ, ასე ვთქვათ, ამ საიტზე მუშაობას და რა თქმა უნდა ფულის გამომუშავებას. მოკლედ ახლა როგორც ხედავთ, შევედი მე, დაწყებული მქონდა გამოცდა. აქ არის რამოდენიმე სტილის, ახლა რაც მონიშნული არის, პირველი, მეორე გავიარე, ასე ვთქვათ, რაღაცები ვიმაიმუნე, ჩავწერე უბრალოდ და შემდეგ არის აუდიო ფაილი, ასე ვთქვათ, რომელიც არის ჯამში 4 წუთიანი და რასაც ამბობს აი ერთ-ერთი ადამიანი, მაგალითად ეს კაცი, ვინც ლაპარაკობს ამ აუდიო ფაილში, იგივე უნდა ჩამოვიტანოთ ჩვენ ქვემოთ, უნდა დავწეროთ აი ამ დაფაში. რა თქმა უნდა, ყველაფერი სტილისტურად და გრამატიკულად უნდა იყოს სწორედ და შემდეგ next-ს მარჯვენა კუთხეში დავაწყობთ და შემდეგ არის კიდევ ორი აუდიო, ასე ვთქვათ, ტესტი. როდესაც შეასრულებთ ყველა ტესტს,
დაახლოებით ერთი კვირა სჭირდება, მაქსიმუმ ერთი კვირა, იმას რომ მოგივიდეთ პასუხი ან დადებითი ან უარყოფითი. იმ შემთხვევაში თუ მოგივათ უარყოფითი პასუხი ან დადებითი, რა თქმა უნდა თქვენს მეილზე, მითითებულ მეილზე გამოიგზავნება შეტყობინება, რომ ან გილოცავთ, ან არ გილოცავთ და ვერ გაიარეთ წარმატებით, ასე ვთქვათ, რეგისტრაცია. როდესაც დაასრულებთ პირველ ტესტ, XM-ს დააწყებით და გადაგიყვანთ ისევ, ასე ვთქვათ, გამოცდების მთავარ გვერდზე მენიუში, საიდანაც შეგიძლიათ აირჩიოთ სხვა გამოცდა. ასევე გადახვალთ My Account-ზე, საიდანაც შეგიძლიათ ენის შეცვლა, თქვენი პირადი ინფორმაციის შეცვლა, ქვეყნის, ენის, სქესის, სახელის, გვარის, მობილურის და ასე შემდეგ. მოკლედ ესეთ რაღაცას გავაკეთებ. ვიდეოში ფიზიკურად ვერ გამოვიდოდა, და ახლა იმის ჩვენება როგორ ვასრულებ ტესტებს და ასე შემდეგ. ვიდეოს გარეთ მე აბსოლუტურად ყველაფერს გავივლი ისე, როგორც წესია და როგორც ეს საიტი გვეუბნება, ყველა წესის დაცვით, რა თქმა უნდა. და როდესაც დამიდასტურებენ, ასე ვთქვათ, ამ ჩემს პასუხებს, ასე წალებში რო ვთქვათ, გამოცდებს როდესაც ჩავაბარებ, გადავიღებ ვიდეოს და უფრო დეტალურად გაჩვენებთ, რა ხდება შიგნით, როგორი ტიპის დავალებები მოდის და ასე შემდეგ. რთული რეალურად არაფერი არ არის, ვინც იყენებთ რიუ კომს დღემდე, იმათ უფრო გაგიადულებათ, იმიტომ რომ სტილი ზუსტად ერთი და იგივე აქვს ამ ორ საიტს. ამიტომ ერთი კვირის შემდეგ კიდევ ერთხელ ვწერ, როდესაც დამიდასტურებენ, გადავიღებ ცალკე ვიდეოს. ამიტომ ეხლა შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ, იჩქაროთ და თქვენითაც გააკეთოთ ეს ყველაფერი. და არ შემიძლია არ აღნიშნო ის მომენტი, რომ ამ საიტზე არ არსებობს რეფერალური სისტემა, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი თავიდან ბოლომდე არის თქვენზე და თქვენს ცოდნაზე და გამოცდილებაზე დამოკიდებული. მოკლედ ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო და აუცილებლად შემოგთავაზებთ ტესტებს, როდესაც გავივლი აი შემდეგ ნაწილს, როდესაც დამიდასტურებენ, ასე თქვა, დაახლოებით როგორც გითხარით, ერთ კვირამდე ჭირდება. ამიტომ გიჩვენოთ, რომ რეალურად იჩქაროთ და რეგისტრირდეთ მალე. რაც უფრო მალე დაგრეგისტრირდებით და გაიღებით ტესტებს, უფრო მალე მოგივათ პასუხი და წარმატებებს გისურვებთ მოკლედ ყველას ამ ტესტებში. ერთ საინტერესო ინფორმაციას მოგაწვდით, რიუ.com-დან ჩემი ვიდეოდან გადავიდა 1071 კაცი. ამ 1071-დან 560-მა გაიარა ჩაბარ, ასე თქვა, ტესტი და დაიწყო მუშაობა და ჯამურად ამ ადამიანებმა $2000-ზე მეტი გამოიმუშავეს. ჯამურად ამ ადამიანებმა, რა ციფრიც გითარით. ამიტომ ანალოგიური პრინციპი არის აქაც. მარტივი არ არის, მაგრამ მარტივი ფაფის ჭამაც არ არის. ნუ ეს მის ახლა ზოგი დაიწყებს, ეს ამრთულია, მე ვერ გავაკეთებ, მაშინ დაგმაყოფილდით აპლიკაციებით, რაც გიხდის, რომლებიც გიხდიან კაპიკებს, კარგ თანხას რაც იხდის, იმას ის კარგ გამოცდილებასაც ითხოვს, კარგ შრომასაც ითხოვს, ამიტომ აგერ არის ბატონო მაგალითი, როცა გაგიხარდებათ, მაშინ შეგიძლიათ დაიწყოთ მუშაობა ბჭყალებში. ეს არის ჩვეულებრივი ფრილანსინგი და მოკლედ კიდევ ერთხელ წარმატებებს ისურვებთ ყველას. თუ მოგეწონათ ვიდეო, დიდი თხოვნა ექნება, რომ დალაიქოთ, გამოიწეროთ არხი და აქტიურად წაიცხლოთ, კი გისურვებთ ყველას წარმატებას და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. პროექტი